ჩვენ ვიმყოფებით ანტონ მარტყოფელის სახელობის მონასტერში და დღეს გავეცნობით აქაურ საძმოს გავეცნობთ, შევეცდებით გაგაცნოთ აქაური ტიპიკონი, ის ვითარება თუ რაც არის აქ, იმიტომ ჩვენგან ძალიან ადვილი არის ესე შორიდან საუბარი, მაგრამ აქ თითოეული დღე გატარებული უკვე სხვა სურათს ხატავს და სხვა რაღაცას გვიჩვენებს და გავეცნობით თუ აქაური მამები როგორ ღვაწლში არიან, როგორ ცხოვრობენ ის ადამიანები, ვინც ამ მონასტერში მოღვაწეობს და არ შეიძლებოდა ეს ისე დაგვეტოვა ეს მონასტერი რო არ გადაგვეღო და არ გაგვეშუქებინა და ამისათვის გადავწყვიტეთ ჩვენ აქ ამოსვლა და ეხლა შევეცდებით რომ ჩვენ გაგაცნოთ ეს ადამიანები და მათი ცხოვრების წესი. ვინც მათი ცხოვრება არ ვიცით, ხო ძალიან ადვილია ჩვენგან საუბარი ესე შორიდან, მაგრამ როცა გაიგებთ და გაიცნობთ მათ, სხვანაირი არის აქაურობა და სხვანაირად დაინახავ და ჩვენ შევეცდებით ამ გადაცემით რომ ეს ადამიანები გაგაცნოთ და დაგანახოთ. მე ვარ წარმოშობით სოხუმელია. ეს ერთი წელი ომი რო იყო, იქ ვიყავი მაშინ და ქართველები რო გამოყარეს, იმის შემდეგ ამ მონასტერში ვარ 93 წლიდან და უწმინდესის დროს ვაკურთხებით აფხაზეთის ეპარქიას დაგვირთო ღვთაების მონასტერი და ვარ აქ 93 წლიდან. და ჩვენთან იყვნენ მეუფე ისაიანიკოზის ეპისკოპოსი, მეუფე მიქაელი დიანეთის ეპისკოპოსი და ძალიან ბევრი მოძღვრები, რომლებიც ახლა არიან ზოგი ჯრუჩი, ზოგი კაცხის მონასტერში და გაიფანტეს სხვადასხვა მონასტერში, მაგრამ აქ მარტო აფხაზეთიდან კი არ არიან მოსულები, არამედ სხვადასხვა კუთხიდან. არის ეროვნებით აზერბაიჯანელიც, რუსიც. ეს მონასტრის კარები ყველასთვის ღია. გამოჩნდა ეროვნებისა და ცხოვრების წესისა და მე როგორც მოძღვარი ხშირად დავდივარ ციხეებში და რას ხედავ, რომ ესაც იქ ჩემი ნახვა უხარია. მის აღსარებას მაბარებს, ეზიარება, კითხულობს, სახარებას. ასიდან ვის გამოდის ჩება 5 ან 10. მაგრამ ჩემი მონასტრის მაგალითად შეიძლება უთხრა იმ პატიმრებს, რომ აქ ძალიან ბევრია ესეთი ყოფილი, რომელიც ყოფილი პატიმარი და გახდა მონასტრის მუდმივი წევრი. და ეს მონასტერი შინაარსი რა არის კიდე, რომ თავარი შინაარსია, რომ ადამიანმა ყურადღება გადაიტანოს საკუთარ ცოდვებზე, განთავისუფლდეს განკითხვისაგან. და ჩვენი სწავლებით ადამიანური და ესემის შემდეგ ყველა ადამიანშია მიდეკილება ცოდვისაგან. რაც მონასტერში ეს ლოცვა, მარხვა, ხშირი აღსარება, ზიარება არის ერთ-ერთი, ესე იგი, ერთადერთი საშუალება სულის განწმენდისა. ჩვენ როცა ვინათებით აქ ძალიან ბევრი მოდის ერის ხალხი, უხარდიათ აქ მოსვლა, ლორიელებს, მარტყოფელებს, ასევე თვითონაც მოდიან, იმიტომ რომ მამა ანტონის საფლავი ეს კომუნისტების დროსაც აქ ბევრი ხალხი მოდიოდა, იმიტომ რომ მამა ანტონი ეწეოდა როგორც ყველა წმინდანი. მე შეიძლება მონასტერში ცხოვრობდე და ჩემი არ იყოს, ესე იგი თუ სულით, გულით არ მიყვარს ღმერთი და თუ ღმერთი მიყვარს, მაშინ ყველასთვის აქ ახლა როგორც თქვი ისე მონასტერში რუსიც არის, აზერბაიჯანიც არის და სხვადასხვა ენების ხალხიც არის. და ხშირად ვეუბნები ქართველებს, რომ აბოთვილელი არაბი იყო, მოსიჩავის ანგი იყო და მეფემელიანი პირველი მეფე ქრისტიანთა ქართველების იყო სპარსი. ესე იგი როცა გულში ღმერთია, არა აქვს მნიშვნელობა ეროვნებას, როცა ღვთისმადლია, ესე იგი ადამიანი ხდება სულიერად ცოცხალი. აი, ნათქვამია ბიბლიაში, რომ ადამ და ევამ რო შეჭამ აქ ძალუხილი. რო უთხრა ღმერთმა, თუ შეჭამთო მოგდებითო. კი არ მომკვდარან ფიზიკურად, სულიერად მიუტვრები, ასევე ყველა ადამიანი. ესე იგი, სანამ მადლი არ იქნება ადამიანში, არის მკვდარი. და მის მადლის გარეშეა ეს, ესე იგი, მაცხდება განკითხვით აღეზიანები და ხა ძალიან გავწევდა ეს უკუნებელი სენი. დავდივარ იქ იაშურში და ზოგიერთ საავადმყოფოში და აი მაგალითად მამა ანდრია მაგალითი რომ წელიწადნახევარი კანესკი მოხონდა. ეზიარებოდა, მაგრამ წაიყვანა ღმერთმა. მაგრამ მეორე მაგალითი აქ ვიღაც ცოცხალი მაგალითია. სულ 10 დღე იყო ჩვენთან მონასტერში და აქ არის ახლა მონასტერში. ქონდა მეოთხე სტადიისკი და განიკურნა. მაგრამ აი ზოგს როგორია რომ ზოგს ბევრი მირეკავს აი რეანიმაციაში წევს ვიღაცა მოდი გავუგიათ რომ დაუშვათ სასწაულმოქმედი ვარ, მაგრამ მე კი არა ვარ სასწაულმოქმედი, არა აქვს მნიშვნელობა რომელი მდელი იქნება, ეს მდელი იქნება თუ ეს მდელი, როცა მდელი ატარებს 7 ზეთის ხებას, როცა ატარებს ნათობით, აი ნათობითაც ბევრი ესე იგი მომაკვდავი ბავშვი განკურნებულა, ესე იგი როცა მდელმოქმედებას ატარებს, თვლის სიწმინდეზე არა დამოკიდებულია. არის მეორე უკიდურესობა, რომ აი დაუშვათ ზოგი მდელს განიკითხავს, რომ ღმერთის წამ მდელის არა, მაგრამ დაბადებით ყვართები ქრისტიანი, აუცილებლად უნდა მივხვდე მდელთან. და რაღაცებაა ნათლობის დროს, როცა ინათლები.
გებადიება ცოდვები, რაც დაგიშევებია, მაგრამ ცოდვებისკენ მიდრეკილება რჩება და ამ მიდრეკილებების განსაცმელად ჩვენ ეკლესიაში დაწესებულია ლოცვა, მარხვა, აღსანება, ზიარება და ზოგი მეორე უკიდურესობაში რაღაც სასწაულს ეძებს, წმინდა მღვდელს და ვერ ნახეოდა. მე მომყავს იუდას მაგალითი, ქრისტესთან იყო და ვერ ეშველა. ესე იგი, რაც უნდა წმინდა მღვდელთან იყო, ხა ქრისტეს ოფდიდუნდელი ხო არსებობს. არ გეშველება თუ სინამდვილე აქვს და თუ სინამდვილე აქვს. წერია სახარებაში, რომ უულსი მოწვევითაც მოქმედეს მალე. სახარება და წმინდა წერი კიდე რა არის? ხშირად მოყავს მარიამ მეგობრის მაგალითი. წელაკითხვა არ იცოდა, ყურებიცოდნე გახდა, ასე მოსიშავის მაგალითი. იმანა წელაკითხვა არ იცოდა, ყაჩაღების ადამიანი იყო. მაგრამ ყურებიცოდნე გახდა, მას ქვია სული წმინდით. ასევე მადლობას ვეუბნები ღმერთს და ასევე ვინც ჩემი ასაკისხად, მე ვარ 59 წლის, მის კომისიებთან ცხოვრობდით, რომ იმდოს მოვესწრეთ, რომ შეიძლება ჩვენი ბავშვები გავზადოთ საეკლესიო ზღაპრებით, საბავშვებელი წმინდათა ცხოვრებები და ეს წმინდა წიგნი, რასაც ქვია ბიბლია, არ არის ადამიანური სიზმრე, ეს არის ღვთაებრივი სიზმრე და ამის საშუალება გვაქვს. ხა ძალიან გავცედა ეს მოზღვის განგითხვა და უნდა ვიცოდეთ, რომ მღვდელი არასდროს არ იქნება ღმერთი, მაგრამ როგორც ექიმია სამწყობოში, ისე ეკლესიაში მღვდელი. და რაც უნდა უღრისი იყოს ექიმი თავისი ყოფა ცხოვრებით. როცა წამასვამ ექიმის ნიშნობაზე ხურა დამკვიდრი შენ ჯანმრთელობა ასევე მღვდელი თუ არ არის მოწოდების დონეზე თავის საქციელით შენ არაფერი გაგდება, როცა ინათლები შვარსაწერი ზიარები და მადლობა უთხრა ღმერთს, რომ ჯერჯერობით საშუალება გვაქვს, რომ წირვებზე ვიაროთ. ყველაზე მეტი თუ ქრისტიანები ვართ, უნდა ვიცოდეთ, რომ ერთი არის ნართობა, მეორე არის წირვა. ამ ოთახში სადაც ვიყვებით, ამ ოთახში მოგეს პატრიარქი კედიონი. ეს ოთახი იყო პატრიარქების რეზიდენცია და 1912 წელს დამოუკიდებელი საქართველოს პატრიარქი კედიონი მეორე ამ ოთახში მოიკლა და სიონშია დასაფლავებული. ამის გარდა ამ მონასტერში არის მამა ანტონის საფლავი, ასევე საზღვარია, სადაც არამატო ბერების ნეშტია და ძვლები, არამედ ეს მონასტერი ყოფილა კომუნისტების დროს ოხვიდავდნენ დახვრეტის ადგილიც და იმათი ესე იგი მოწამეების ძვლებიც არის აქ. და არის წმინდა გიორგის ტაძარი ბიშოპის სახელობის და ზემოთ ახლა სევცვედი, სადაც მამა ანტონი იყო განმარტოვებით 15 წელიწადი. მადლობა ღმერთს, რომ იქ ორი ტაძარია მოქმედი, აღდგა ჩვენი ესე იგი მოღვაწეობის დროს. მონასტერში მუდმივად ესე იგი მუდმივი წლებია 40 კაცი და ყოველთვის არის 70-ან 80 კაცი სტუმრებიანად. და როცა მარხვა 120-150 კაცი მონასტერში არის. მადლობა ღმერთს. ადრე თავიდან 93-დან რომ მოვედი 95 წინამძღვარი ვარ. უფრო ცოტა იყო და ახლა უფრო გამრავდა. და ეს დაუშვათ ეს პირობებიც უწყობს ეს მატერიალური სიტუჩირე განსაცდელი, მაგრამ შეამოღავს პეტრე და ანდრია მოციქულების მაგალითი, რომ იყვნენ ღარიბები, მაგრამ სიღარიბეს ხელი არ შეუშლია იმაში, რომ ედიდებინათ ღმერთი. და ეს მონასტერი ეხმარება ადამიანს იმაში, რომ რაც წერია საღარიბაში მოთმინებით შენი და მოიპოვე სული შენი და რომ დედამიწა არასდროს არ იქნება სამოთხე, რომ დედამიწა არის სამოთხიდან გადმიდან ყოფა. და მონასტერი ადამიანს ასწავლის, რომ იმედი დაამყაროს მხოლოდ ღმერთზე და სასწაულება ქონდეს ღმერთზე და ვისაც სასწაულება ღმერთზე, იმის მერე ღმერთი ազდევს სიშვიდე. როგორც ღვთის გამოდის სიტყვა, ასევე ღვთის გამოდის სიმშვიდე, სიხარული, სიყვარული ზნობა და როცა ადამიანში მადლია, მაშინ სიძულვილი ქრება და ხშირად მოყავს წმინდა გიორგის მაგალითი, რომ უსულო და იმეფისთვის ვინც ამოწყვეტა ასეთების ქრისტიანი, იმის მოგასაწევი ექვსი თვე. ესე იგი, როცა აი ხო ედოშად ლოცვა, მარხვას რამდენია მრევლია და იწევლება. წყევლის და ან სამაგიერო მიუძღოს ამ დროს, ესე იგი ჩანს რომ ის მადლი არა. კიდევ ვიმეორე, როცა მადლი ადამიანში, ხა პატრიარქი ასე უნდა დამძღონ, რადგან საბავშვო დამძღონზე ლამძღვით, იმიტომ რომ მადლია მასში. ასევე ქრისტიანში თუ მადლია, ის ესე იგი სიზრით არ უპასუხებს. ასე რაც ხდება ხა ტელევიზორში. სიძულვილი რო ითესება სხვადასხვა აზრის გამო, შეუძლებელია ადამიანში მადლი იყოს და სხვა აზროვნების გამო, ან სხვა ეროვნების გამო, ან ენის გამო. არ არსებობს ცუდი ეროვნება, არ არსებობს ცუდი ადამიანი. როცა მადლი არა, ხარ ცუდი და ბოროტი. როცა მადლია, ხარ კეთილი. როცა პატიმარი ვიყავი ქსანში და იქ გავიცანი მამა ბენიამინი, ამ მონასტრის წინამძღოლი და მაშინ შევპირდი, რომ განთავისუფლდებოდი, ანუ ამოვიდოდი აქ და მასეც მოვიქეცი. და ჩვეულებრივად დაიწყო, ანუ ეს ღვთისნება იყო კი რა თქმა უნდა ყველაფერი, მაგრამ ეს თანდათანობით მამების მერე აღსარებებმა, იქ ზიარებებმა და იმან გამოძლიერა, რომ ანუ მამების გვერდში დგომამ გამოძლიერა ეს ყველაფერში და
კიდე მინდა გავამახვილო იმაზე ყურადღება, რომ ანუ მართლა არ ვიცოდი თუ ეს შორიდან ეს რაღაც კი მქონდა წარმოდგენა ეკლესიაზე ზოგადად მონასტერზეც იმაზეც, მაგრამ ნუ მართლა ეხლა ვიძახი, რომ აი განვიკითხავდი მართლა მამებს და ეს ძალიან ეხლაც მოქმედებს და ვინანიებ დღემდე ამას და მე მინდა მოუწოდო ვინც ამას უყურებს, რომ აი ძალიან ცუდი ის არის მომენტი, რომ შორიდან ისი ადვილია ეს ყველაფერი და აი რავი ყველას უსურვებ, რომ მინდა რომ მოვიდნენ თვითონ განიცადონ ის სიხარული, ის ღვთაებრივი მართლა სიხარული, რაც აქ ტრიალებს, აი სიწმინდეა ეს ყველაფერი და მინდა რომ ყველა ეზიაროს, ყველა ქრისტიანი ამას და ეს რა ვიცი, აი ძალიან ფრთხილად სათუთად მოექცნენ მამებს, როცა ახსენებენ იმ თემებთან დაკავშირებით, ახლა ბევრი რაღაცებს იძახის, მაგრამ ეს თვითონ პირადად მოვიდნენ და ნახონ, სანამ რამეს იტყვიან და რავი, აი ყველას ურჩევ რომ მართლა ეს ამას რომ ეზიარონ და აი მამები გაიცნონ მამა ბენიამინის ჩათვლით და კიდე არიან აქ მოღვაწე მამები ისეთები რომ მართლა აი მადლობა ღმერთს და მაგრამ აი დღესდღეობით მართლა ბედნიერი ვარ ძალიან და არ ვიცი აი სიტყვებიც არ მყოფნის ისეთი სიხარულია აქ ისეთი სუფევს რა მართლა ღვთაების მონასტერია და ღვთაებაა მართლა და აი ყველას უსურვებ რომ იგივე განიცადოს რა ამ განაპირობა რომ თქვენ აღმოჩნდით აქ მონასტერში ესე ну როგორც უმეტეს შემთხვევაში განსაცდელი ცხოვრების ან კონკრეტულად ხო არ არის ახლა განსაცდელები ხო ჩვენი ცხოვრებაში მთელი ცხოვრება სულ განსაცდელებია ხო მთელი ცხოვრება სულ განსაცდელებში ვარ და აქედან გამომდინარე ერთ-ერთი ესეთი განსაცდელი იყო რომელმაც აი გადამადგმევინა ის ნაბიჯი რომ მე სულიყავი უფალთან და გამეცნო პირადად მამა ბენიამინი და მართლაც ესეთი რაღაც გამორჩეული მოძღვარი ეს მე არ ვაკებ რახან ჩემი მოძღვარია ეს უბრალოდ სიმართლეა და მაგიტომ სიმართლეს ვიძახე ჩვეულებრივ და აი ბედნიერი ვარ და მადლობა უფალს ეს ადამიანი გამოცნო უფალმა და მისი მეშვეობით აი უფალმა მომიყვანა ტაძარში და ну ეს რაღაც გარკვეული დრო იყო ჩემ ცხოვრებაში რომ მონასტერიდან მოვდიოდი ან შეფერხებები იყო როგორც ჩვეულებრივ ქრისტიან ადამიანს ახასიათებს დაცემა ადგომა ესეთი განსაცდელები მრავალი იყო ასეთი შემთხვევა და ერთ-ერთი განსაცდელის დროს უკვე გადავწყვიტე საბოლოოდ რომ ანუ ყოფილიყავი ასე ვთქვათ ქრისტეს სამსახურში და ეს ამას დიდხანს ფიქრობდი და გარკვეული დროის განმავლობაში ეს უფრო და უფრო ძლიერდებოდა ეს სურვილი შინაგანად ჩემშინა უფალმა ხო ჩვენ ყველაზე რა ხო იცის ყველა ჩვენი გულის ნადები და მაგრამ იქაც მე მათხოვდა მე ბოროტის სხვათა შორის ეგრე როგორც ჩვენია ბოროტს კარგ საქმეშიც ხაფანგებს აგებს ხოლმე და იქაც აი დღეს ხვალე და ამ გადამდებობაში კიდე ერთი განსაცდელი კიდე და კიდე ასე შემდეგ ახლა მრავალი განსაცდელი იყო ჩემ ცხოვრებაში და ისეთი განსაცდელებიც ყოფილა რომ შეზღუდული ვიყავი ანუ საპატიმროებშიც მომეწია ყოფნა ნებსი თუ უნებლიეთ ბოროტის ზეგავლენის ქვეშ ხდება და ერთ-ერთი მათგანი მე ვიყავი და მადლობა უფალს რომ აი გამომეყვანა ამ მდგომარეობიდან და დღეს აი აქ ვარ და ამის სამსახურში ვარ და ავიც შეძლებს და გვარად მსახურობ როგორც ანუ რაც შემიძლია დიდი სურვილი მაქვს რომ არა მარტო მე დაუახლოვდე და მე მივიდე უფალთან ახლო არამედ ჩემ გარშემო მყოფი ადამიანების ოჯახის წევრები არიან ახლობლები ნათესავები თუ თუნდაც უცხოები ცუდი ავამტყურობა მითხრეს სუბიჩი ცუდი როგორ კიბოს ნიშნები იყო მეოთხე სტატიის მაშინ სიკვდილის თვალებში უყურებდი მე პრაქტიკულად აქამდე რომ ამოვედი დიდი იმედი ვნახე ატმოსფერო იყო ისეთი მამები ბერები სასაფლაოზე მამა ანტონის სასაფლაოზე რომ დავიждებოდი იქანი მუხს მოკრებით დიდი მადლს გრძნობდი ამ მამათა მონასტერში, ღვთაების მონასტერში და დიდება უფალს მოხდა ესეთ რომ განვიმკურნე და დღეს ჯამთელი ვარ და რა ვიცი ღვთისმალობით ვაპირებ დარჩენას
უკვე 4 წელი იქნება რაც მონასტერში ცხოვრობდა, წინამძღვრად დავალებული მაქვს, სტუმრებს ღებულობ ჩემთან სენაკში ოთახში და არის ხშირი შემთხვევები, რომ სხვადასხვა განსაცდელების გამო მოდიან, მაგალითად ოჯახი ენგრევა, ვიღაცა სასმელს არის აყოლილი, წამალს არის აყოლილი, აზარტული თამაშები გავრცელებული არის და მოდიან ხოლმე და ზოგი ახალი გამოსულია კიდე ციხიდან. მოდიან ძილი არა აქვთ ხოლმე პირველი 3 დღე, ესე იგი არა აქვს ძილი და მე საუბრობთ ხოლმე ერთმანეთში და ესე იგი მე რჩევას მივცემ ხოლმე რომ წინამძღვრთან მივიდნენ აღსარება თქვან, ესე იგი და ზიარება აღსარებით მე პარაკლისები ტარდება ყოველდღიურად, სხვადასხვა ლოცვები ტარდება და შედეგი არის ხოლმე თვალნათლი მე-4, მე-5 დღეს მშვიდად ძინავთ ხოლმე რომ დილით მე მიჭისხინის გაღვიძება ხოლმე წირვაზე წავედი 4 საათზე ავდგეთ ხოლმე და არის სხვადასხვა ასაკის ხალხი მოდიან, ხნიერებიც არიან, ბავშვებიც თქვენ ხედავთ რომ ყველანაირი ასაკის ხალხი არის ჩვენთან მონასტერი, დიდი მონასტერი და მოდიან სხვადასხვა გაჭირებული ადამიანები, პატარა ბავშვები მოდიან სტიქაროსნონ მე უხარიათ ვასწავლეს სკოლის მოქსოვას, ხელნაკეთს რაც ჩვენ ვიცით, ჩვენც მე ვასწავლეთ ხოლმე. კიდევ ყავს ინვალიდები, ყავს უსაყაროები, ყავს პატრონი რო არ აყავ და ხშირად ყოფილა შემთხვევები რომ ბოლო დღეები მართლა ჩვენ მონასტერში გავუტარებიათ, მე გარდაცვლილია და მიგვიხედეთ დაგვისაფლავებია. ეხლა თქვენ დაინახეთ რომ სხვადასხვანაირი ხალხია, კოჭლები, ვრმები არიან, ჩავარდნილებიც არიან. და ეს ხშირი შემთხვევები განსაკუთრებით მარხვაში მოდის ხალხი და ზაფხულობით მოდიან ხოლმე არდადეგებზე, ბავშვები, სტუდენტები და სხვადასხვა პრობლემებით მოდიან, განსაცდელებში არიან, გავრცელებულია დღეს ეს აზარტი, სასმელი, ეს ნარკომანია, ზოგს ოჯახები ენგრეოდა და მე ესე იგი ჩემი თვალით დამინახია რომ აღსარება ზიარებით, ესე იგი პარაკლისებზე ლოცვების დასწრებით, წმენით, ესე იგი ხშირ შემთხვევაში აი როგორც ჭიქაში წყალს რომ ღვრია წყალს რომ ჩაასხავ, დრო უნდა იმას რომ დაილეკოს და ზოგი 3 დღეში, ზოგი 6 დღეში, ზოგი 10 დღეში, ესე იგი წმენის და მიხედვით, ესე იგი მე გამოსვლა მდგომარეობაში დღეს მე ტყილად არიან ოჯახებთან. ხშირ შემთხვევაში მე სხვა შვილები შეეძინა რა დანგრევაზე იყო ოჯახი, თვითონ იმედი აღარ ქონია, თვითონ გვისაუბრი, ისე ძიმე მდგომარეობა ყოფილა ზოგ შემთხვევაში და ეხლა კარგად არიან, მოდიან, ზოგი მრევლი გახდა ეხლა ჩვენთან დადის წირვებზე კვირაობით 10 საათზე იწყება ხოლმე ჩვენთან წირვები და მოდიან მრევლი არიან და ესე იგი გახარე მადლობელია ღმერთს ადიდებენ და მადლობენ ღმერთს რომ ესე იგი მოგვარდა მათი განსაცდელი პრობლემები კარგად არიან. სახარება გვასწავლეს რომ ღმერთის სიყვარული არის და არიან ადამიანები სამწუხაროდ აქაც მოდიან ესე იგი რომ აი განწყობილები არიან ესე რომ ცოდნა არ აქვს სწორი და აყოლილები არიან მასმედიას სხვადასხვა არასწორ ლიტერატურას და გონიათ რომ ესე იგი ეს ყველაფერი მარტო დაწერილია და არ ხდება რეალობაში და თვითონ მე აქ რომ მოდიან თვითონ თავის თვალით ხედავენ სახალგაზრდები ზოგი სტუდენტია ზოგი სკოლის მოსწავლე ზოგი დიდი ასაკის ადამიანია თავის თვალით ხედავენ რომ ხელა სიყვარული აქვს მეგობრობა არის ერთმანეთს ვეხმარებით ერთად ლოცულობთ ერთად შრომობთ რაც შეგვიძლია ერთმანეთს მე აქ ბიბლიოთეკა არის ვკითხულობთ პატერიკები არის წმინდა მამათა ცხოვრებები არის და სხვადასხვა სასულიერო წიგნები ისტორიული წიგნები სხვადასხვა წიგნებიც არის ბავშვს მაგალითად აინტერესებს ისტორია საქართველოს ისტორია ლიტერატურული წიგნები და საუბრობთ მე ბავშვთან ტესტებს ვატარებთ ხოლმე ბავშვთან და უხარიათ ეს ბავშვი მაინც ეს აზარტივით არის ბავშვი ესე იგი კეთილი გაგებით ვიზახით რომ ასე იგი ტესტებს ვუტარებთ მე იმას დაინტერესებულია როსაც ვკითხულობთ იმ დღეებში რომ კარგად მოგისმინოს ბოლომდე რომ მე ასე თქვა დიდი ქულანი იყოს მე არ ჩაიჭეს და მე საკმაოდ ჭკვიანი ბავშვები არიან კაი თაობა მოდის და აინტერესებს და მე ზოგადად დადებით ქულებს იმაშებიან ასე თქვა და კიდე ხშირია შემთხვევები ხა მე სტუმრებს ვღებულ კელიაში ხშირად სტუდენტებიც მოდიან ხოლმე და საუბარში თავიდან ხა რომ გავიცოთ ერთმანეთს ისეთი შეხედულება აქვს რომ აი აყოლილები არიან მასმედიას და დღეს სამწუხაროდ ხა ესეთი რეალობა არის რომ ცამხრივად აშუქებენ ესე იგი სიმართლეს ხშირ შემთხვევაში არასწორად ყურებენ სხვანაირად აშუქებენ სხვა კუთხით და ესე იგი ცოდნა აქვს კი არიან მართლმადიდებლები მაგრამ ცოდნა აქვს ესე იგი არ არიან მართლმადიდებლით ასე ვთქვათ არასწორი ღირებულებები აქვს ესე იგი თავდაყენებული რაც თავარია ის აქვს მეათე ხარისხოვანს და რაც პირველია ასე ვთქვათ ბოლოა ეს პირველი ხარისხოვანს და მე აქ რომ ესე იგი საუბრობთ წინაზღვთან საუბრობენ მე ესე იგი აღსარებას იტყვიან სხვადასხვა ლიტერატურა არის წიგნები არის სახარებას განმარტება არის მამათა ცხოვრებები არის და ესე იგი ამ დღეების განმავლობაში თვითონ აღიარებენ რომ ესე იგი მე კიდე რაც მეგონა მთავარია თუ მე ყოფილია მეასე ხარისხოვანი და პირიქით რაც ყოფილა მეგონაო მეასე ხაროს ის თუ პირველი ყოფილა და მეორე ყოფილაო და ამის მე გახარებულები მიდიან ესე იგი რომ თავის თავში ამ ღირებულებებს თავის ადგილს დააყენებენ რაც მთავარია ესე იგი მთავარ ადგილს იყოს რაც მეორე ხარისხოვანზე იყოს და გახარებულები მიდიან თვითონ რომ ცოდნას ღებულობენ სწორად რასაც გვასწავლის სახარება ჩვენი ისტორია ჩვენი წინაპრები რაცა რეალობა და არა რაც გამოგონილი და რაც შეეხება რო არის ხალხი ესე გაყოლილი მასმედიას და სხვადასხვა არასო გადაცემას ესე შეუძლიათ საქართველოში არის ერთ მონასტერი ყველასთვის ღია არის თვითონაც მობრძანდნენ და თავის თვალით ნახოთ ეს რაც ხდება რეალობაში ესე იგი არის სიყვარული გაგება მეგობრობა და ეკლესია მონასტრებში კიდე ხდება პირიქით ეს ადამიანის გაყოფა კი არ ხდება ესე გაერთიანება ერთსულოვნება ხდება და გვასწავლის რომ ესე იგი ერთად ვიყოთ
და ღმერთის გარდა ყველანი რაღაცაში ვცდებით და ამიტომ ერთმანეთს რომ მივუტევოთ, ერთმანეთი არ განვიკითხოთ. სახარება ხო გვასწავლის ესე როგორც განვიკითხავთ, ისე განვიკითხები და ასე ვთქვათ, მე ეს ადამიანები რომ მოდიან ახალგაზრდები, თავის ვინც გულწრფელია და ვინც მაინც მართლა დაინტერესებული ობიექტურად, ესე იგი ჭეშმარიტება შეესწავლოს, სიმართლე გაიგოს რა არის და არა და აყოლილი არ აყვეს რაღაცებს სამხრივ ესე იგი ტელევიზია იქნება თუ მასმედია იქნება, პრესა იქნება, აქ თავის თვალით ხედავენ მე ამას, არა მარტო ჩემი მონაყოლიდან, ან წინაზღვის საუბრიდან. თვითონაც ხომ არიან მორჩილებაში არიან, ლოცვას ესწრებიან ადამიანთა ურთიერთობა და ამას თავისი თვალით ხედავენ. ეს მე მუშაობს ადამიანს, იმიტომ რეალობა არის და თავზე რომ გამოსცე ადამიანი თავისი თვალით რეალობაში ხედავს ამ ყველაფერს და ესე იგი მე დიდი მადლობები უთქვიათ ხოლმე რომ კიდე კაი მადლობა ღმერთს რომ ესე იგი აქ მოვხდი მონასტერშიო და ჩემი თვალით ვნახე ეს ერთია შენი თვალით რომ ნახავ და შენ ტყავზე ასე ვთქვათ გამოცდი, მეორე არის ვიღაცის მონაყოლი. ან ასე თქვა ტელევიზიაში ან ინტერნეტში ნანახი არის და ეს მე დადებითად მუშაობს და ძალიან ბევრი შემთხვევა არის, ხშირი შემთხვევა რომ აქედან მადლობელები წასულან ახალგაზრდობა ყველანაირი ასაკი, მაგრამ განსაკუთრებით ახალგაზრდობაში ეს გავრცელებული დღესდღეობით ეს პესიმიზმი ეს რაღაც თითქოს ათეისტური მიდგომა რაღაც აი ბოლომდე ვერ იჯერებენ თითქოს საკითხი და ფაქტები აინტერესებს ადამიანს ხელშეხება უნდა და მადლობა ღმერთს რომ არსებობს მონასტრები და შეიძლება ეს ყველაფერი აი ხელშესახები გახდეს რომ შენი თვალით ნახო ადამიანთან ურთიერთობაში ნახო ეს ყველაფერი და არ არის ასე ვთქვათ ვიღაცის ან მონაყოლი ან დაწერილი ეს რეალობაში ყოფილი არის და ბოლომდე იქნება ესე იგი ღვთისმადლით ეს ხდება ღვთისმადლით. ესე იგი ყოველდღე აღესრულება ღვთისმსახურება, წირვა, ზოგჯერ არის ხომ სამი წირვა გვაქვს ხომ შეკვეთილი წირვები, ზოგჯერ მიცვალებუთ არის, ზოგჯერ ცოცხალთათვის არის. ესე იგი ვართ 6 ღვთისმსახური და ამიტომაც შეგვიძლია რომ გვაქვს რამოდენიმე ტაძარი, ტრაპეზსაც ტარდება ღვთისმსახურება და შეგვიძლია ესე იგი შევატაროთ ხომ შეკვეთილი წირვები, მოდიან ხომ შეკვეთილი წირვები თბილისიდან და ყოველდღე ესე იგი აღესრულება ღვთისმსახურება, გვაქვს პარაკლისები ყოველდღიურად. მონასტერში ყოველდღიური მსხოვრები ადამიანი 70-მდე არის, განსაკუთრებით მარხვებში სტუმრების რაოდენობა იზრდება 150 კაცამდე. მონასტრის ყოველდღიური ცხოვრება განისაზღვრება ტიპიკონით და წინამძღვრის კურთხევით ეს ტიპიკონი წესრიგდება და კეთილმოწესე ვარ მე, მამა ბენიამინის კურთხევით და ვანაწილებ მორჩილებას მონასტერში და ყოველ დილა ადრიანის ცხოვრება მონასტრის აიწყება ცისკარით, 4 საათზე არის ცისკარი, 4 საათი მერე ეს გრძელდება 3 საათი წირვაებმევა ცისკარს. შემდეგ 8 საათიდან 10 საათამდე არის თავისუფალი დრო, 10 საათზე ტრაპეზი არის. ტრაპეზი ტიპიკონის მიხედვით 15 წუთიანია. შემდეგ 11-ის ნახევარზე ნაწილდება მორჩილება, მონასტრის წინამძღვრის კურთხევით მე ვანაწილებ მორჩილებას და მორჩილებაში შეიძლება ყავს ინვალიდები ყავს, ინვალიდებს სულიან, შეშაიჩეხება პურს ვაცხობთ, კიდევ მშენებლობები არის, სკიტები არის და იქ ვანაწილებთ ფიზიკური ძალა ესეჭიროებათ. შეძლებს დაგვარად ეხმარებით ერთმანეთს და მორჩილების დროს ვისაც ფიზიკური შრომა არ შეუძლია, შესაბამისად ვაძლევთ მორჩილებებს. ჩვენ გვყავს აქ ჩავარდნილი ადამიანები, რომლებსაც არ შეუძლიათ თავისით გადაადგილება, ხეიბრები არიან და ინვალიდები და ვუვლით მუდმივი მორჩილება აქვთ, უსინათლოები არიან. კეთდება აქ სანთელს ასხავენ, შეშას შეხავენ, პურს აცხობენ და სანთელს ყიდით, ხატებს ყიდით. ამით ცხოვრობს მონასტერი. ტრაპეზი დღეში განიმართება ორჯერ. როცა მარხვები არ არის 70 კაცამდე მარხვების დროს 140-150 კაცამდე ვართ მონასტერში. 7 წელია მონასტერში ვცხოვრობ და ჯერ არ ყოფილა რომ ტრაპეზი არ გამზადებული იყოს და არ დაგვეპირებიოს ადამიანები. ყავს დარდომილი ადამიანები მონასტერში, იმათ თავისი მორჩილები ყავს. და კელიებში თავთავის კელიებში მიაქვს ტრაპეზი დარდომილი ადამიანებისათვის. მოდიან ხშირად მოწყალებაზე, ძირითადად შაბათ-კვირას. და როცა ფული არ აქვს, მატერიალურად როცა ვერ ვეხმარებით ტრაპეზ გაუმართვათ ვაჭმევთ. შემდეგ კიდევ სახშიდაც ვატანთ ხოლმე პროდუქტებს. და არც ერთ ადამიანს არ უშვებთ გულნადგენს, რაც შეგვიძლია იმით ვეხმარებით. ეს მარტყოფელის მონასტერთან რა კავშირია და ესაა მეურნეობა ასე რომ ვთქვათ. ჩვენ იქ მიწის ნაკვეთები ძალიან ცოტა გვაქვს, ასე რომ ვთქვათ, მოყვანილი აი ეს ბოსნეული ფაქტიურად არაფერში არ კმარა. იმიტომ ხალხი ბევრია და არ ყოფის.
მე ერთ-ერთმა ეს გადავწყვიტეთ აგვეყო აქ მიწის ნაკვეთი და ჩვენ თვითონ ჩვენი ძალებით მოგვიყვანა სხვადასხვა ესე იგი აი ბოსტნეული აი დათესილი გვაქვს კარტოფილი, კიტრი, პამიდორი, 700 წირი ვენახი დავდგეთ ამ ზაფხულზე გახარებული აბსოლუტურად ყველა აი საბარძიმე ღვინისთვის პლუს კიდე აქეთაც დამუშავებულია მიდროები და ჩვენი ძალებით აი მომსვლელი სტუმრებით ახალგაზრდა ბავშვები მოდიან და ჩამოდიან თბილისიდან, რუსთავიდან, სხვადასხვა რაიონიდან და გვეხმარებიან ამაში ყველაფერში მიდრო ჩვენთვის ნელი იქნება დიდი ტერიტორია და დამუშავება გაგვიჭირდებოდა. კიდე აბსოლუტურად უბრალო ხალხი ისეთი ასე რომ ვთქვა ჩვეულებრივი საშუალო შესაძლებლობის ოჯახებიდან გვეხმარებიან. ზოგს მაგალითად 10 პაჭკა ცემენტი მოაქვს, ზოგს ეს ბლოკი, ზოგს ქვიშა და აი ასე ნელ-ნელა ღვთისმიერი ხალხის დახმარებით და პირველ რიგში უფლის შეწევნით რა თქმა უნდა ეს ნელა გამოგდის ყველაფერი. აი ეს მაგალითად ფაქტიურად გამოუყენებელი მასალა იყო რომ წამოვიღეთ ჩვენ გადასაყრელის შეშად უნდა გამოვიყენებთ და ჩვენ ამას დავამუშავეთ მე და გავაკეთებთ კარფანჯრებს გავაკეთებთ ამისგან სავარდლებს გავაკეთებთ დასაჯნოს კამებს გავაკეთებთ ბლოგინებს ავაწყობთ და გამოვიყენებთ აი აქ ეს დაგეგმილია სატრაპეზო მშენებლობა თითქმის აშენებულია მოყვანილებული თუ აკვირდებით აი სამშენებლო მასალაში გამოყენებულია ვარდიული აგური ბლოკი კრამიტიც კი გამოყენებული ეს სიტყვის რასაც ჩვეულებთ იმით ვაშენებთ საბაგეროდ ხარისხიანაც შენდება და ის შენობას მეგობრი საკმაოდ ლამაზი გამოვა. ეს კეთილშობილები ადამიანები ჩვენთან სისტემატურად მოდიან. მაგალითად ეს ბატონი თემური ჩვენ დიდი ხნის მეგობარია, აბსოლუტურად უანგაროდ გვეხმარება და თითქმის რამოდენიმე წელიწადია ჩვენ გვერდში დგას და ამ დიდ საქმიანობაში გვეხმარება, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. ეს ახალგაზრდა ბავშვები კიდე ჩამოდიან ზოგი თბილისიდან, ზოგი რუსთავიდან და შესაძლებისაგვარად რაც შეუძლიათ. არ აქვს დიდი გამოცდილება მაგალითად აი ეს ბოსტანში მუშაობის, ვენახის მუშაობის, მაგრამ გულით და სულით აკეთებენ და ამით გამოდის ეს მეროვალი. ჯერ ახალგაზრდა ვარ, ერის ცხოვრებაც, ქალაქის ცხოვრებაც, რაც არ უნდა იყოს დამღლელი არის, აქ სულ სხვა გარემო გვხდება, სულ კარგი სახეები, სულ თბილი დარიგებები და რავი, ხშირად ვცდილობ რომ ამოვიდე როცა დრო მაქვს და რავი, ეს ჩემი აქ ყოფნა და ელემენტარული ქვაქვაზე დადება, ჩემთვის მომავლისთვის უფრო კარგი არის. რავი, ვცდილობ რომ ხშირად ამოვიდე და მინდა რომ მაგალითიც ვიყო, რავი, სხვა ახალგაზრდებისაც ვიცი რომ ხშირად ამოდიან, ბევრ რაღაცას აკეთებენ და ჩვენ გვაქვს ახლა ძალა და ჩვენ შეგვიძლია რომ მივეხმაროთ ამ ადამიანებს. რავი, ბევრი ამოვიდეს, კარგი იქნებოდა. ნათლობის შემდეგ ხვდებით ეკლესიის წევრები და ჩვენ გვია მებრძოლი ეკლესია, ხოლო ვინც ეცაშია წმინდა ემს ვეძახეთ იმას ქვია მუზეუმი ეკლესია. ჩვენ რატო ქვია მებრძოლი ეკლესია, იმიტომ რომ ხდება ოხილავი ბრძოლა. აი მაგალითად სერაბი ბროუზი, ამერიკელი მოძღვარი რო დაესწრო მართლმადიდებლების წირვას. დაინახა რომ იქ რაღაც შეშალა, რაღაც თიკაროსთან შეიშალა და თქვა რომ აქ წინააღმდეგობა არისო და აყოფილა ღმერთიო, ბროდისგანო ქონდა ხედულობაში. და დაიბადა კათოლიკების ოჯახში, მე იყო ბუდისტი, ევანგელისტი და აი მართლმადიდებლების წირვას დაესწრო და რო დაინახა რომ რაღაც შეიშალა მდგრადს თიკაროსთანს. გახდა მართლმადიდებელი. ამით ისე თქმა მინდა რომ სოქსოუგვის რომ უდელი დაუშვათ მოიცა უხეშად და ამის შემდეგ ეკლესიაში არ დადის. მოძღვარი არის იარაღი ღმერთის ხელში და როცა ადამიანი ინარჩება ჩვენს ზიარება იკუნება ადამიანის სული. და რა აქვს მნიშვნელობა იქ მოძღვარი წმინდანია თუ ესე იგი ცხოვრობს უღისად. და იუდა მოციქულზე ნათქვამია რომ თავის ცხოვრებაში მტრებს აღადგენდა, ავანტყოფებს გულნავდა. მაგრამ ახლა ფული უყვარდა მეძებდა და ამიტომ ვეღარ ცხონდა. ყველა ადამიანისთვის თავარი უნდა იყოს ცხონება. რამდენია წმინდანების მოიუკიდურესებაც არის რომ წმინდანების საფლავებთან და მაგალითად მამა გაბრიელის საფლავთან ათენებენ ღამეებს და შეიძლება წვოთვაზე აღარ დადიოდნენ. ჩვენი სწავლებით პატივი უნდა ვცეთ წმინდანებს, მაგრამ სული იკურნება არა წმინდანების საფლავთან გადანებით, ჩვენ უბრალოდ წმინდანები გვეწევიან ფიზიკურ ჯანმრთელობაში ან ოჯახური პრობლემის მოგვარებაში თავიანთი ლოცვებით, მაგრამ სული იწმინდება მხოლოდ აღსარებას ზიარბით, ამიტომ აუცილებელია მოძღვრის არჩევა. და ყველა მოძღვარი არ იქნება ერთ და იგივე მოწოდების დონეზე, როგორც ყველა ექიმი არ არის, მაგრამ როგორც თუ ისე როგორც ექიმის ნეობაზე არ არის დამოკიდებული ჩვენი ფიზიკური განკურნება, ასევე მოძღვრის სიწმინდეზე ჩვენი სულის განკურნება. რაც შეეხება ჩვენ მონასტერს 99 წლიდან არის მოქმედი, მანამდე კომუნისტების დროს დახურული იყო და თავიდან იყო მეუფე იობი, წინამძღვარი, მერე იყო მეუფე დანიელი, მეუფე ისაია, იყო მეუფე იაკობი, მეუფე გრიგოლი და ახლა ჩვენთან ჩვენი წინამძღვარია მეუფე ივანე და მინდა აღვნიშნო რომ ყველა მეუფეები გამოირჩეოდნენ დიდი ყურადღებით ჩვენი მონასტრისადმი.
ასევე ყველას აწუხებდა ეს რომ ჩვენ აფხაზეთის ეპარქია ვართ, როგორც ყველა ქართველს მაგაცაც ესე იგი დიდი ტკივილი აქვს აფხაზეთთან დაკავშირებით. მაგრამ როგორც ყველა მოწმინე, ისე მეუფეებიც და სახარებაც გვასწავლის, რომ ხსნა არის სინანულში, აღმერთმა მოგცეს სინანული. მე მინდა დიდი მადლობა გადავუხადო პატრიარქს, რომ აფხაზეთის ეპარქიას გამოგვიყო ხილსი მამა ანტონის მონასტერი და მინდა ვთქვა, რომ 93 წლიდან ფიზიკურად დაქავარ და ვხედავ, რომ მამა ანტონი ყველაფერში მეწევა და გვეწევა ღმერთი წმინდანების ლოცვით. ეს მამა ანტონი ყველა წმინდანთან დაგვიხდი, მამა გაბრიელი იქნება თუ მატრონა მოსკოველი თუ ივანე დამასკელი თუ წმინდა ნიკოლოზი. ყველა წმინდანების ძალა არის ღმერთში და ქეთევანწამბულის მაგალითს მოვიყვან, რომ ქეთევანწამბულს რო ეფიქრა ყველაფერში დავეთანხმები შახაბასო და დარჩები დედოფლადო და გულში ვიქნები ქრისტიანიო, მაშინ აღარ ეწამებოდა და ასევე ჩვენ ერთ დღეს 100,000 ეწამა და როცა ქრისტიანობა ქადაგებს სიყვარულს, ჩვენ ვხედავთ, რომ ქრისტიანები ხშირად ეწამებოდნენ ქრისტესწმენის გამო და აი მარტო იმასაც ქადაგებს, რომ მტერის გიყვარდეს და ამ დროს ისმის კითხვა, რატო ეწამებოდნენ ქრისტიანები ფიზიკურად. ზოგჯერ ის ვინც ვაწამებდა მაგათ არ თხოვდა ქრისტეს უარყოფას, თხოვდა კერპების თაყვანისცემას. და ახლა რაც ხდება მასმედიის საშუალებით ზოგი იქამდე მიდის, რომ რა მნიშვნელობა აქვს, რომელ საწუნებაში ხარ. გამოდის, რომ წყვილად წამებულა ღმერთი და ესე იგი მნიშვნელობა არ ქონია ქრისტეს ჯვარსმა წამებას ჩვენი ცხოვრებისათვის. ღმერთი მოვიდა ყველასათვის, გამოჩნდა დევნებისა, ცხოვრების წესისა და ცხოვრება არის მხოლოდ ქრისტეში. და ზოს გული წავიდა, როცა უყურა ქრისტეს ნებანი, მაგრამ ეს ხო არ არის. ეს ხო რეალობა, რაც კინოში იყო, ეს ხო რეალურად მოხდა და ყველა ადამიანს, ყოველ დილას უნდა ასოდეს, თუ რაფასად გაიყო 60-ის გარები. და ეს თუ ეხსენება ადამიანს, მერე ესე იგი არ შეცოდავს. შეეწინააღმდეგება ცოდვას თავის თავში და აღდომა რო გიხარია ყველა ადამიანმა, ჯვარზე უნდა გააკრას თავის საკუთარი ამბარდავნება, თამოყვარეობა, ნებები და მაშინ გარდაცვალების შემდეგ ცხონდება. ჩვენი გზა არის ვიწრო გზა და მადლობა ღმერთს მიხარია, რომ მიუხედავად იმისა, 10 წლის წყობა გავიარეთ, ძალიან ბევრია მოწმენე ჩვენი ასაკიც ახალგაზრდობას აქ მომდიან რუსები და ბერძნები, უკვე თუ რამდენი ახალგაზრდა მრევლის. საქართველოს გაბწენებაში გულისხმობ, რომ საქართველოში უფრო მეტი ადამიანი იქნება მოწმენე მოსახლეობასთან შედარებით სხვა ქვეყანაში. მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის და მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენი ეპარქიის დემთავარს, მეუფე ივანეს იმ ყურადღებისათვის, იჩენს ჩვენი მონასტრისადმი. მეთმა დაგოცოთ ჩვენთან არის ღმერთი.
ამ ადამიანებს სჭირდება ჩვენი გვერდში დგომა და რით? იმით, რომ უბრალოდ ჩვენ არ განვიკითხოთ ისინი, ჩვენ ვიყოთ მეტად დამნახველი მათი კეთილი საქმისა და შეეცადეთ, რომ დაინახოთ მათი საქმენი ამ გადაცემითაც და ისეთ საერთოდ, რაც უფრო ბევრ მონასტერს ვნახულობ, მით უფრო წმუნდები, რომ ეს ხალხი არიან, ვინც შემოგვინახეს და ვინც მომავალში შემოგვინახავს და პატივი უნდა ვცეთ ამ ადამიანებს და იმიტომაც დავიწყე ამ ყველაფრის გაშუქება, რომ თქვენ უნდა იცოდეთ ის ხალხი, ვინც ჩვენ ზურგს უკან ჩვენზე ზრუნავს. ესენი არ ჩანან, ცდილობენ ხოლმე არ გამოჩნდნენ, მაგრამ მე რაღაცნაირად ვახერხებ ხოლმე რაღაცა თხოვ ხოლმე ხან რაღაცა, რომ უარს ვერ მეუნებიან და ესე ვიღებთ ხოლმე და იმედია, რომ მოგეწონებათ ეს ყველაფერი და ჩვენ სმენელს ძალიან გთხოვთ, რომ ძალიან დიდი ანტიპიარი მიდის ეკლესიის, სასულიერო პირების და მოედობით იმ ადამიანებს, ვინც სიბოროტეს თესენ და დაუჯერეთ და მიენდეთ იმ ხალხს, ვინც აი აქ ესე შრომობენ ჩვენთვის, ჩვენი ნათელი მომავლისათვის. ჩვენ თუ რამე აბსოლუტურად გადაგვარჩეს ამ ქვეყნად, ეს არის ეს მამები არიან, ეს ტაძრებია და ეს მონასტრებია. ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი და ყველა ის ადამიანი, ვინც ჩვენი ეკლესიის აღშენებლობაში იღებს მონაწილეობას. მიიღეთ თქვენი თუნდაც დუმილით და ლოცვით მონაწილეობა ეკლესიის აღშენებლობაში. თქვენი მონაწილეობა შეიძლება ისიც იყოს, რომ სხვადასხვა მასმედიის საშუალებებით ვცელდება ძალიან ცუდი ბევრი რამ ეკლესიის წინააღმდეგ და თუ ამას უბრალოდ თქვენ არ დაიჯერებთ, ან თქვენზე ეს არ იმოქმედებს, ეს უკვე იქნება თქვენი ამ ადამიანების გვერდში დგომა. როცა ადამიანი ხედავს კარგს, პირველ რიგში მისთვის არის უკეთესი. ესე დავასრულეთ დღევანდელი გადაცემა მარტყოფის მამათა მონასტერში. შეგიძლიათ რომ თავადაც ამოხვიდეთ და იხილოთ, ვისაც კიდე დღეს გააქვთ იმის დრო, რომ სიტყვაზე განიკითხოთ სასულიერო პირები, ის საქმე განიკითხოთ, რასაც ეს ადამიანები მოღვაწეობენ და ჩადიან ჩვენი ერის წინაშე, ხო? შეგიძლიათ ამოხვიდეთ და თავად მაინც იხილოთ, თუნდაც ერთი დღით რასაკეთებენ და შემდეგ მაინც თუ გექნებათ ამის საშუალება ილაპარაკოთ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თქვენ აქ ამოხვიდეთ და ეს ყველაფერი თავად იხილოთ, იმ ენასაც კი ვერ მოაბრუნეთ იმაზე, რომ მათზე რამე თქვათ. წინა გადაცემასაც უამრავი ადამიანი, უამრავი გამოხმაურება მოყვა და თუ შეგიძლიათ რომ აი ამ გადაცემების მთელი ისმინა გავაგრძელო სერიებად და თუ შეგიძლიათ სხვადასხვა ეპარქიებში თქვენი ის სასულიერო პირები, ვინც ესე მოღვაწეობენ, წარმოგვიდგინოთ ის მონასტრები, ხო? ჩვენ შეგიძლიათ დაგვეკავშირდეთ, ვისაც შეგიძლიათ რომ დაგვეხმაროთ რამის გადაღებაში, რაღაცა ზოგ ადამიანს შეუძლია რაღაცა დაგვეხმაროს და თუ გექნებათ ამის სურვილი, შეგიძლიათ დაგვეკავშირდეთ და ჩვენ მზად ვართ, რომ ყველა რეგიონში, ყველა ადგილას ჩამოვიდეთ და გავაშუქოთ ეს ყველაფერი და დიდ მადლობას მოვახსენებ ამისათვის ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩვენ გვეხმარება იმაში, რომ ეს მოძღვრები ესე გაშუქდნენ და ესენი აუცილებლად თქვენ უნდა ნახოთ. ამ გადაცემით გემშვიდობებით, შემდეგში აუცილებლად კიდე შემოგთავაზებ ძალიან ბევრ კარგ გადაცემას.